Процессуальный рад из каремоеба из мткицебулеба, რომელიც დღეს აფრიალდა ეს документы. Веравитар შემთხვევაში ვერ დაერთვება საქმეს. Ეს მткицебулеба უნდა დართვოდა პირველ ინსტანციაში. УЗНС სასამართლო აი ამ документს ვერ მიიღებს საქმეებაში. Ეს процессуальный ეს იურიდიულად რა გვინდა არ გვინდა ესე არის. Როდესაც დასრულდება გამოიტანს УЗНС სასამართლო გადაწყვეტილებას, მას შემდეგ ხარებს უფლება აქვს ახლად გამოვლენილი მткицебулеებით შევიდნენ სასამართლოში, აი ეს документи თან დაურთონ სარჩელს და იდავნ. ესე არის. Დღეს საათაშორის აი ეს ირაკლი უქრუაშვილის გონია რომ ეხა იურისტი არ არიან საქართველოსში და ზეწოლა მიდის რაღაცა მოსახლეობას. Მერე მამთქვა რომ მე ამ საქმესო წავიღებო იტალიაშიო, ესპანეთშიო, ინგლისშიო. ეხა თუ შეთანხმებაში არ არის, თუ ჯერეთ შეთანხმება გასარკვევია რამდენად ავთენტურია. და თქვა ავთენტურია შეთანხმება. Თუ იქ არ არის კონკრეტულად შეთანხმება ორივე მხარეს შორის რომ მათ უნდა იდავონ მაგალითად ან ინგლისში ან სხვა არბიტრაჟში, სხვა ქვეყნის არბიტრაჟში, ამ შემთხვევაში შეიძლება წავიდეს ეს საქმე იქ სადავოდ, მაგრამ თუ ესეთი შეთანხმება არ არის საქართველოს ბარგებს გარეთ ვერ გავა ეს დავა აქედან გამომდინარე ირაკლი უქურაშვილმა ისევ საქართველოსში უნდა იდავოს თუ კი რასა რამე სადავო. მოკლედ ეს ნებისმიერ შემთხვევაში თქვენი აზრით არის სხვა სასამართლო პროცესის თემა და არა ამ კონკრეტული სასამართლოს ფინანსის თემა. მეორე თემას მინდა შევეხო ახლა მე საერთოდ რაც მედიაში გამოვდივარ სიტყვა მე თქვია კახი კალაძეზე და მისი პიროვნებასთან დაკავშირებით არაზონს არ გამიკეთებია შეფასება მაგრამ ცოტა არ იყოს კომიკურ სემსგავსება ყველაფერში კახი კალაძის დადანაშაულება და ირა ახლა იმიტომ ახსენებ ამას რომ ირაკლი უქურაშვილმა დღეს კახი კალაძე დაადანაშაულა. ეხლა როდესაც უკვე ჩვენ კარგახანია ვგებულობთ იმას რომ 1000 გვარი ცილის წამებული განცხადებები ისმის რომ მაგალითად რაღაცა იტალიაში ჩაწყობილ თამაშებში კახი კალაძე ფიგურირებდა რომ მაგალითად ბიზნეს ინტერესები ჰქონდა და რაღაცა ისიც გამის უკან მე რაღაცა ქურდულ სამყაროსთან თურმე კავშირი ჰქონდა ჩამოყავდა. ეხლა ჩვენ მოვისმინეთ თურმე რომ რაღაცა გორში საკრებულოს თავმჯდომარეც მას გადაუყენებია. საერთოდ საქართველოსში მე მგონი ძალიან ყავლი გაუვიდა უდანაშაულობის პრეზუმციას და ადამიანების ეს ხელაღები დადანაშაულება არ შეიძლება, იცით? როდესაც ჩვენ ვიღაცას რაღაცა ბრალს უყენებთ, კონკრეტული მტკიცებულება უნდა იყოს, მაგრამ ეს შეტევა ფაქტია რომ უქროშილი გაბრაზა. ეს შეტევა მიზანს ემსახურება რა ასრო? მე კარგად მოგეხსენება, კახი კალაძე არის გენერალური დივანი ქართული ოცნების და მასზე პირდაპირ შეტევა განხორციელებული, ეს არის ქართული ოცნების დასუსტება. მე არ გამიკვირდება, ხაბატონო ნინო, რომ ეხლა მე მათ შევთავაზებ, რომ ახლა ისლამურ სახელმწიფოსთან თანამშრომლობაშიც დაადანაშაულო კახი კალაძე, იმიტომ რომ ყველაფერში მიდის, ყველა კვალი მიდის კახი კალაძეს და რამე არის, არ არის და ვერა ვითარ მტკიცებულებას ვერ ადებენ. აი ბოლოს გეტყვით კიდევ, ეხა აი ეს ცუდი ფაქტი რომ მოხდა, ეხა ადამიანები დააკავეს, აი გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით. აი ლოგიკას მიყვეთ ნინო, აი მხარე, როდესაც შევიდოდა პოლიცია, ჩაიწერა, სანამ შევიდოდა პოლიცია სახლში. ეხა ესეთი და ადრეც ესეთი ფაქტი ყოფილა, რომ სანამ შევიდოდა პოლიცია მიზანსასაკავებლად ჩაუწერია ვიდეოზე და გაურცელებია. თუ კი ასეთი ეს იყო, რა ქვია, წინდახედული ეს ადამიანი, თუ კალაძე აშანტაჟებდა მის ოჯახს, ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, მას არ ეყოფოდა იმდენი წინდახედულობა, რომ ის ოჯახის წევრი თუ ვიღაცა ვინც უკავშირდებოდა ჩაწერილიყო და შემდგომ წარდგენილიყო ეს მტკიცებულება. ესეთ რამე არ ყოფილა. ეს კალაძეზე გადაჭარბებული ესე. არა, ეს არის აღვირახილი. ამდენი ბრალდება დაიდო კალაძეზე და სხვა მიმართულებით. ამდენი ბრალდება, როდესაც იდება ერთი კონკრეტული მტკიცებულება. აი კონკრეტული თქვა უქროაშულმა, ნახეთ, აი ხავტო მანასთან მინდა ამ მტკიცებულება არ არის დართული. ახლა მე შევიდოდი თქვა რომ თქვენ დაგადანაშაულოთ რომ თქვენ გაქვთ ურთიერთობა ისლამურ სახელმწიფოსთან. ეს ნაკლებად გავს სიმართლეს. ის რაც უქროაშვილმა თქვა შეიძლება გავდეს სიმართლეს და სწორედ ამის განხილვა. ახლა ისეთ რა არის? აქამდე რაღაცა ახლა ისეთ რაღაცებს ყვება რომ რაღაცა ლოგიკა მის რაღაცა განცხადებს. კარგით, აი ხავტო მანას მინდა ვკითხო, ნახეთ კალაძის თემა. კალაძის თემა რომელიც არის ლიდერი ქართული ოცნების ახლა ლიდერი პარტიის. რა სამს უქროაშვილი რომ ის კალაძემ გახადა იძულებული რუსთავიორზე გამოქვეყნება დოკუმენტი რომელზეც იყო შეთანხმება რომ არ უნდა ეთქვა არაფერი სიტყვა არც ერთი და ნახეთ რა სამომს ის რომ გუშინ დილის 10 საათზე ილია მეტრეველიან გურის აგრობოს თავმჯდომარე გადააყენეს და შესაბამისად ყველანაირი წითელი ხაზი გადაკეთეს არ ვაპირებდი ამ საკითხზე იურიდიული პროცესების დაწყებას მაგრამ ახლა მომიწევს. ეხლა ეს რა თამაშია მინდა გთხოვოთ შეფასება პოლიტიკური თამაშია თუ გაცილებით ამ რანგზე ქვემოთ? პირველ რიგში მოგესალმებით და მინდა
მიულოცო ცნობილი სერიალი სამეფო კარის თამაშების თაყვანისმცემლებს, მათ შორის ჩემთავსაც, რომ არ მოგვაწყინეს, დიდი ლოდინი არ გვიწევს აი ამის, იმიტომ რომ სამეფო კარის თამაშები ჩაანაცვლა აი ამ თამაშებმა და ძალიან მწვავე სიუჟეტების და ძალიან მწვავე განვითარების მოწმენი ხდებით მთელი ქვეყანა. რაც შეეხება კალაძის თემას და შემდეგ მე ჩემს მოსაზრებას გეტყვით რუსთავიორთან დაკავშირებით, იცით, შესაძლოა რომ კალაძესთან დაკავშირებით გამოთქმული ეჭები იყოს, ნუ გარკვეულწილად ზოგი გადაჭარბებული, ზოგი საერთოდ არანაირი საფუძველი არ ქონდეს, მაგრამ ერთია, იცით, სახელის გატეხვას თავის გატეხვა ჯობია. როდესაც ღიად ერევი და მთელი საქართველოს თვალწინ ფეხბურთის ფედერაციის თავმჯდომარის არჩევნებში იკვეთება შენი კვალი და ამაში მე მგონი ეჭვი არავის არ ეპარება, ბუნებრივია შემდეგ ყველაფერი შენთან მოვა. ეს ერთი და მეორე, იცით, მინდა ყველას უთხრა, ვინც დღეს ქართული ოცნების ხარდაჭერის მიზნით ასეთ განცხადებებს აკეთებს და ამბობს, რომ იცით, თუ ფაქტი არ დადეთ. როდესაც ჩვენ ოპოზიციაში ვიყავით ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, მუდმივად საუბრობდით ასეთ საკითხებზე, იმიტომ რომ რაც თვალნათელი იყო და თვალშესაცემი იყო და ბუნებრივი, ახლა ფაქტებს ვერ ვდებდით, მაგრამ იმდენად დამაჯერებელი იყო, იმდენად ლოგიკას ექვემდებარებოდა ხელისუფლების ქმედებები, რომ ზუსტად ასე ვოპერირებდით, ასე ვთქვათ, ასეთ განცხადებებს ვაკეთებდით და ეს ჩვეულებრივი მიღებული ფორმაა, ბუნებრივია, როდესაც ხელისუფლება ერთხელ რაღაცას ჩაიდეს, შემდეგში უკვე რაღაცა ლოგიკური ჯაჭვიებმა რა შეიძლება ყოფილიყო და ამიტომ ნუ გაგიკვირდებათ მოხურა ეს ეჭვები, ნუ თქვენ გაგიკვირდებათ, მე დავასრულებ, თქვენ გისმენდით, ამიტომ ერთინადადებიან თუბნება, ერთინადადებიან და დაგიბრუნებით. ერთს განმარტებას გავაკეთებ, ქაბოტონო მანანა, კახი კალაძე ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებზე იყო UEFA-ს ვიცე-პრეზიდენტის გრიგორი სურკისის მიწვევით, სამ ხა კალაძის ხა თავის წარსულს ვერ გადავშლით. ისევე რომ თქვენ საუბრობთ, მოხდა მის მიერ, რაღაცა ჩარევა, ეს ამაზეც კონკრეტული მტკიცებულება უნდა დაიდოს. თქვენ მე მგონი იურისტი ბრძანდებით და არა ვარ მე იურისტი, მაგრამ კიდევ რა ვიყო, რომ ლოგიკური განვითარება მოვლენებისა ასე ჩანს. ფეხბურთელი ადამიანი მიწვეული იყო იქ როგორც პრეზიდენტი, როგორც ყოფილი ფეხბურთელი. მაშინ ნემსაძის საქმეში ნუ შევედავებით ნაციონალურ მოძრაობას და ნურცეთ საკითხში ნუღა შევედავებით. არა, რატო იყო და UEFA-ს ერთ-ერთი მაღალჩინოსნი. კარგი, მოდი კახი კალაძის თემაზე ახლა. მისი როლი თქვენ თქვენი აღწერილი რომელიც არის. ერთ-ერთი ნადება მხოლოდ ხოლმე ბატონი. ერთ-ერთი პრეტენდენტი ის არ საუბრობს, რომ კახი კალაძე რაღაცა ჩაერია. ისინი არ საუბრობენ ამის შესახებ. კარგი. რა შეეხება ამ რუსთავიორის თემას, იცით, ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცხადი, ეს არის პოლიტიკური საკითხი და თქვენ ძალიან კარგი ციტატა მოიყვანეთ, მაგრამ ამ ციტატას შემდეგ მოყვება კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, ნინო, რომელიც დღეს თქვა ირაკლი ოქრუაშვილმა, რომ ის განზე იყო გამდგარი ამ თამაშებში და არ ჩაერია არც ხელისუფლებას, არც მეორე მხარეს. ანუ ირაკლი ოქრუაშვილისთვის ცნობილი იყო, რომ ამ პროცესში ერთი მხარე იყო ხელისუფლება. სწორედ ამის დამტკიცებას ვცდილობდი მე მთელი ამ ხნის განმავლობაში, როდესაც ვესწრებოდი რუსთავიორის სასამართლო პროცესებს, როდესაც ვამბობდი, რომ არ შეიძლება ქვეყანაში მუდმივად სატელევიზიო საშუალებებით იყოს. თქვენ ამბობთ რას, ქაბოტონო მანანა, რომ აი ამ განცხადებით ოქროაშვილმა დღეს დაადასტურა, რომ ერთი მხარე საქმეში ნამდვილად არის ხელისუფლება, რომლის თხოვნითაც თუ რომელთან შეთანხმებითაც ამდრომდე ოქროაშვილი დუმდა და ამ დოკუმენტს არასაჯაროდა და ამაშია არსებობს. მე არ ვიცი ეს ნებსი თუ უნებლიეთ მოუვიდა მას, მაგრამ მან თქვა, რომ მე დავპირდი მათ, რომ ამ თამაშებში არ ჩავერეოდი, მაგრამ შემდეგ ყველანაირი ციტელი ხაზი დაირღვა, დამადგმევინეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ აი მართლა მინდა ეს თემა დავასრულო და ვთქვა. იცით, ძალიან ბევრი დარტყმა მივიღე მე პირადად იმის გამო, რომ ვიყავი რუსთავიორის დამცველი ამ ხნის განმავლობაში, რა არ მომაკერეს ნაციონალური მოძრაობის დამცველი, მაგრამ არავის აზრად არ მოუვიდა, იცით, რომ თუ ქვეყანაში არ შეიცვლება მიდგომა, თუ მუდმივად ყველა ხელისუფლება ეცდება, რომ მისთვის სასურველი მედია საშუალება ხელში ჩაიგდოს ან მეორე მედია საშუალება გაანადგუროს, ასე ჩვენ წინ ვერ წავალთ. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, უფრო დასაფასებელია და უფრო მნიშვნელოვანია პოლიტიკური ძალა და პოლიტიკოსი, რომელიც პრინციპებს არ ღალატობს, იყო იმედი დარტყმის ქვეშ, იბრძოდა იმედისთვის, არის რუსთავიორი დარტყმის ქვეშ და ნათლად გამოჩნდა, რომ ეს ასე იყო, იბრძვის რუსთავიორისთვის, იმიტომ რომ მე მინდა, რომ ამ ქვეყანაში როდესმე მოეშვან მედიას. საკითხზე მინდა ერთი, რომ რატომ და რა ხდება ეს პოლიტიკურად კალაძის გამოჩენა. მე ვფიქრობ, რომ თვითონ ხელისუფლებაშივე აღშექმნილი დაჯგუფებები, რომლებიც ურთიერთდაპირისპირებაში არის და არ გამოურიცხავ, რომ ეს შეიძლება შიდა, ესე ვთქვათ, შიდა ბრძოლების შედეგიც იყოს. ახლა ნახოთ რა გამოიღავდება, თუ ეს არ არის ავთენტური და მხოლოდ ამისთვის იყო შემოგდებული, რომ კალაძის მოწინააღმდეგე დაჯგუფებამ უფრო მეტი, ესე ვთქვათ, პოზიციები გაიმაგროს. მოწინააღმდეგე კი არ არის ღიათ, მაგრამ იქ არის სხვადასხვა დაჯგუფებები. შესაძლებელია ამასთან მქონდეს საქმე. ხა რაც შეეხება რუსთავიორს, ქაბოტონმა სევდიამ და ქაბოტონმა მანანამაც ბრძანა, მე მინდა ჩემი პოზიციაში
позицијаро. Туес партијат политикури процеси, раз мем тој пактиот арм гонија рос политикури процес шеле бају, косем тоа. Ту хели супребас ундота, хел копа, руставиорис, ис им денат магал донезе, да им денат стукат рогоргинат харат, сарта шорис донезе, се ламазат шејтле бод, ами сега ке теба, ту ами сунаре, дрес хели супребас арак, да ама зор хедос, гулисхо прасно, удана шаулобис, презумција, да да ме супребаби, сар колазе магали гире булебаби, гансак утребит европистус, хо, чуен мидзах и тро европелеби, Евросапчост, Еврикуа, Анаварт. Да ме минда гитхарат, ро уамрави гадат скотеле барсе бопси мазером. Тук и удана шауло без презумција јергуева. Ама саджароп и реакетепс, маграм журналисти гатајна бреболија, тук и журналисти хелкоп суплепас, манам санам ирис, ирзи ар дадгеба ганачени, са самартос канон јерзалаши шесули ганачени, мисци на агамдек, пропуратура садски арак суплеба, холуд са самарто процес зијак на суплеба, ро илап аракос мис дана шауста, холуд са самарто процеси смигма, маса цара. Я хам згалем бундовани Фуги ја хели суплеба, сундо да, намдуилат ме вици милионобите мара уамрави адамјани, ромлепсац, тунда дајет за хебин, ам халку се заед, кога шеит анет рустави орист и нарм, нек сарчели, от кој не удана шаулобис презумција и рвео да, и гиве да ход сили бич, ебесм шоблеми стуис, унда ет кога трот, кој не шуилеби, манам санам, джерки девари комат, си нарм, дек си схил самар ли сак меби, аг зроли, исини, криминале ва тип, нојн камуцхаду. Гаршет зелеб дајас, телекомпанија ром гајек зелеб. Организација че зелеб да упроукете се трустави ори да имат саби. Родиса чуени за хитрај Америка да Европа. Америка што ми шуле Санта Барбара што ставо да колечи да мохте да се ти инциденти. Телевизија што кави да. Кадри садат маса олебе ма хилзе да арт абаш. Дарт, хелзе рагаца ми утита. Да ист телекомпанија дахурес, дахурес им изгамо родкуес, е сико заладобис пропаганда, да родисат телекомпанија мес даушва, е сеги маса арунда кондес, ма уцкаблобис уфлебата, а угрзалес арвици рамдени сексим, дар чем шулисец, а видаро ист телекомпанија, ама видаро ист телекомпанија арамушаве була. Ану, е сети магали стандарти арсебобс, адамени суфлебебис, ми март, Европа шит за Америка шит за, туки хели суфлеба, мес уергамо и хайнада, ес рустави орист инавдек, а ес манкан Рогур гитхат, провинцијули донит пикропс, ама ес машин са, мем гонијаро... Гамори цхатрам, цхат рагаца... И мем гонијаро, Рогур, туки меса халваши икнеба туз, хуа винцар. Ромели меса котра ицкис уар си маси сусро, и брдзолос тависи конебис даса бурнебле, туки амиси шанси як. Ети свитко е холод. Ети трари. Тук етил синдисири, шемзени ја машин. Тук етил синдисири. Идоли го. Маграм компакти е на нат. Кој сходзали е каркатицит. Ердрус. Машин. Бидзоди чуе. Наме се спијаме. Наме се спијаме. Машин хели супребам. На тоа ме згезиара ја го. Да е за хеби. Чеве не хал. Дам сак ети шина нат. Кој тис ромо е марта да е кит хат. Чеве. Нам дуа да ме засуле. Чеве нам дуа да ме. Мат рогур час. Хам чеве не хал. Да тај. Тагер. Вано ме рабишули сак ме земо вида. Ука. Страсбурги да. Гадац го телеве вида. Սուլիստան ավես գայակ էտեմ դայեզախատ, ամխալքիսույս է այդկատ ուայ, չվեն յուրիդիուլ, ատում պասո յուրիդիուլ դարպարապաս. Թումցա, շետ լավոտ է կոնտեկստի դանամսուլ ամովարդիլով պլիտորուստավերին Тај кој не бил васуле баз екна мире були када цвет или ба, да сауше би чезло, канонијерат чесули го кибар халваши, маскунда документи официјалури, да ајми сапузот чесули го телевизијаш. Мере каде чуеро десет саубро, техаро рамденма инстанција го гајира, сакала ко саапелацио е хагер узенеш савида. Америки шерте були штата би се чува гаркојвит ганат схадром. Аршеј или ба се ти таа цела хорцилде боде сасамартлозе. Еха устави орис мосатони мосамартле вермои на хасакартулош. Болос да болос тави ати даниш Тулија е схалки. Нека го рамиам. Рамде жерт кој е харо. Рато хели аргами хмауро. Е схалки таму ништо е. Ме одахшират ари. Ро е схалки. Зерита дат. Хамде жерт тушецта. Егет ма виси проблема магра. Е схалки. Мунда. Икос. Е се дат солис кој шарун да икос. Америки де чуено деса саубров тром. Ту хели супле би синтереси арис да. Ис мигреб да гадат кој телева. Сискли самартис кодекси арис. Е се ти мухли. Моцоде ба хели супле би. Чамок де би сакен. Иш деба сискли самартис кодекси да. Чуен аре ерт хил нахет. Ниноро моцоде би бикиера. Лами сико Ано се були револуција Рустави орис етери. Револуција национална мудрост. Ара, икиве нека гварами е росауброб да Михел Саакашвили тан. Икиве копир да пери мотсо деба, ром кайс ролет, камо ис ролет, е
როგორ ფიქრობთ, ეს პირი რო ქონოდა მიხეილ სააკაშვილს, ეხა რუსთავი ორი იქნებოდა ეთერში? იმედი იმიტომ დახურეს. იმედი იმიტომ დახურეს. შესაძლებლობა გამოხმაურებას. მიტინგი რო იყო, ვიღაცა მიყვირაო, ისა რაღაც შევიდა ტელევიზიაში და ეს იყო საფუძველი, იმიტომ იმედი დაეხურა. და რუსთავი ორს ძალიან ბევრი შეიძლება. ძალიან ბევრი შეიძლებოდა. კანონის საფუძველზე რომ რუსთავი ორი. მე მგონი ეხა თქვენ უკეთ სულ სამსახურს უწევთ ხელისუფლებას, როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებთ, ანუ თქვენ უშვებთ რომ ხელისუფლება შეიძლება ასეთ რამეზე წასულიყო. თქვენი ნება, მაგრამ გონია რომ სისხლის სამართლის კოდექსში არის გაწერილი რომ მოწოდება ხელისუფლების ზაქმირი მეთოდები. ჩვენ ამას არ გულისხმობთ. ჩვენ რეკლამის რო გვაქვს გაკოტრავანა და თქვენ აცხადებთ რომ ხელისუფლება შეეძლოთ რეკლამაზე უნდა გავიდეთ უკაცრავად. ბატონ სევდია მოწევს შესაძლებლობას რეკლამის შემდეგ უკაცრავად ჩვენ რეკლამაზე გასვლის დრო გვაქვს. იმიტომ რომ უკაცრავად სამართლებრივად უნდა ედავა ხელისუფლებას დადგომოდა ამ დაზარალებულ ადამიანებს გვერდით. მე პირადად შევთავაზე სულხან მოლაშვილს თავის დროზე და მან მითხრა რომ არა მე ფულთან დაკავშირებით არ მინდაო რომ ვიდაო და ვიღაცებს ჯარი, მაგრამ რა თქმა უნდა უნდა იდაოს უფლებებისთვის, ეს არ მარტო ფულია და ხელისუფლება უნდა დადგომოდა გვერდით და უფასოდ. კარგი ბატონიკა, ჩვენ უკაცრავად ქრის ნახევარზე ბოდიში არის შინაგან საქმეთა მინისტრის დანიშნული ბრიფინგი. ნახევარი საათის წინ დაინიშნა, ჩვენ გვინდა რომ პირდაპირ ეთერში მოვახვედროთ ეს ბრიფინგი. ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი აუდიტორიის, ამიტომ მოდით გავიდეთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდეთ და გამთხოვა ბრიფინგი შევიყვანოთ ეთერში თუ არა და ქაუტონ სევდია გიპასუხებთ დროებით. ეთერში ვბრუნდებით კონტრაქტით, რას აჩვენებს უძრავი ქონების ბაზრის უახლესი კვლევა, რომელიც TBC ბანკმა ISET-თან ერთად მოამზადა. სად შეიძლება ყველაზე იაფად უძრავი ქონების შეძენა და სად დაგიჯდებათ ასეთი გადაწყვეტილება ყველაზე ძვირი? რა ფაქტორები მოქმედებს ფასის ფორმირებაზე და რა დასკვნების გამოტანა შეიძლება დათვლილი რიცხვებიდან? TBC ბანკის უზრუნველყოფის მართვის და შეფასების განყოფილების უფროსი ვლადიმერ მაღნარაძე და ISET-ის კვლევითი ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი ლაშა ლაბაძე. ძრავი ქონების ბაზრის უახლესი ტენდენციები ექსკლუზიურად ბიზნეს კონტრაქტში. რა ხდება ყავის ბაზარზე? ირღვევა თუ არა კონკურენცია და როგორ აისახება ეს ყველაფერი ფასზე და ხარისხზე? რატომ დაინტერესდა კონკურენციის სააგენტო ამ თემით და რა საჩვენებს დასკვნა, რომელიც ამუწყება ყავის ბაზართან და მის ცალკეულ მოთამაშეებთან დაკავშირებით მოამზადა? კონკურენციის სააგენტოს კონკურენციის დეპარტამენტის უფროსი სლავა ფეტელავა უპასუხებს ბიზნეს კონტრაქტის შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. და რა თქმა უნდა, ჩვენი ჟურნალისტების ექსკლუზივები. ელენე ჩომახიძე ბელარუსის ვიცე-პრემიერს ესაუბრა, დავით ჯალაღონია კი პოლონეთიდან მოგვაწვდის ახალ ინფორმაციებს. განახლებული ფორმატით, მეტი ახალი ამბით და ექსკლუზივებით ხვდებით ერთმანეთს 4 შაბათს, 7 სექტემბერს, ზუსტად 3-ზე, TV Pivot-ზე. ფული გჭირდება? სისილოუნჯი სესხი ონლაინ. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი რეალთი ავლაბარი შენდება ენერგოეფექტური ბლოკითა და გერმანიიდან ექსკლუზიურად ჩამოტანილი მაღალი ხარისხის მასალით. რეალთი ავლაბარი. გამწვანება, სპორტული მოედანი, სამსართულიანი სავაჭრო ცენტრი და სამსართულიანი ავტოსადგომი. ხედი ძველ თბილისზე. რეალთი ავლაბარი. ხარისხი, რომელსაც თვლით რომ იმსახურებთ. 2-333-00. 25 წლიანი გამოცდილების მქონე ავტორიზებული საზოგადოებრივი კოლეჯი ორიენტირი და მისი პარტნიორი კოლეჯები აცხადებენ მიღებას 269-99-99. შეცვალეს სახურავი თვეში 49 ლარიდან. შეარჩიეს ზომა, ფორმა და ფერი. Nova იყიდე პირველისგან. გაქვს შემოქმედებითი ფანტაზია და გჯერა საკუთარი წარმატების. Frego აცხადებს სლოგანის კონკურს. გამოაგზავნე იდეა ელექტრონულ მისამართზე creative@frego.gr 5-დან 15 სექტემბრის ჩათვლით და გაიმარჯვე. სლოგანში აქცენტი უნდა გაკეთდეს საწოვის ჩასხმის სიცუსტესა და ხარისხზე. ჯილდო საუკეთესო იდეისათვის 500 ლარი. გისურვებთ წარმატებას.
ჩაბაც 23 საათზე. გადაცემა ავტორბოლის გენერალური სპონსორია ფრეგო. ევროპული საწვავი, ხარისხიანი ეკონომია. ფრეგო. გადაცემა ავტორბოლის პარტნიორია სუპროტეკი. დაუმატე და გაუხანგრძლივე სიცოცხლე შენს ავტომობილს. სუპროტეკი. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში გიორგი მღებრიშვილის ბრიფინგი იწყება შინაგან საქმეთა მინისტრის მეფო ჩვენს საპარატოს რომ სიგნალი შეიყვანოს პირდაპირ ეთერში როგორც კი მინისტრი დადგება თავის ტრიბუნასთან ვინაიდან ჩვენ ველით რაიმე ტიპის საინტერესო განცხადებას მისგან ან ფაქტების შემცველს ან შეფასების ბუნებრივია ბოლდროინდელ კრიმინალურ სიტუაციასთან დაკავშირებით დედაქალაქში შესაძლოა დემუსტურუასთან დაკავშირებითაც თვითმხოვობის ფაქტთან დაკავშირებითაც ასე რომ არის უკვე მინისტრი ხაზზე. ჯერ არა. ამიტომ ასე რომ ასე ვთქვა ჩვენ ველით ამ ბრიფინგს დაწყებისთანავე შემოგთავაზოთ. მანამდე ხალხო ცევდიას მინდა მივცე შესაძლებლობა რომ გამოეხმაუროს იმ არგუმენტებს რომელიც აი სწორედ იმის დასაცავად მოიტანეს თქვენმა ოპონენტებმა რომ ხელისუფლება არაფერ შუაშია რუსთავი ორთან და თუ ხელისუფლება სურდა რუსთავი ორის დახურვა ამას უფრო მოკლეგზით უფრო სტრაფად უფრო ეფექტურად მოახერხებდა. ცივილიზებულად თან პლევს. პირველ რიგში მე მინდა გამოეხმაურო იმას, რომ კალაძის მიმართ რაღაცა თურმე საშინელება ხორციელდება და მისი უდანაშაულობის პრეზუმცია ირღვევა. მე მინდა საზოგადოებას განუმარტო, რომ დანაშაულის სახით, დანაშაულის ფორმით მისთვის არაფერი არ დაუბრალებიათ, აქედან გამომდინარე უდანაშაულობის პრეზუმციაც ვერ დაიღვევა. თუ ჩარევა იქნება, ეს ჩარევა თავისთავად დანაშაული კი არა არის. არაეთიკური საჯარო პირისთვის შეუფერებელი საქციელი და პოლიტიკოსისთვის სრულად შეუსაბამო საქციელი. თუ მას ლაპარაკი არის იმაზე, რომ მას მეგობრული ურთიერთობები აქვს კრიმინალურ სამყაროსთან, თუ ამ კრიმინალურ ქმედებებში, რომელსაც რა ვიცი რემენა და ვიღაცები ჩადიან, არ არის მონაწილე და მხოლოდ სიყვარული აკავშირებს მათთან, ესეც არ არის დანაშაული, ასე რომ ამის თქმაც არ არის უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევა და ასე შემდეგ. ასე რომ ამასთან მიმართებაში რომ კალაძე რაღაც დაჩაგრულ პირად წარმოადგენოთ ამას არ ვეთანხმები, მაგრამ მეორე რამ ბატონ სევდი, აი მოდით ერთად მოუსმინოთ მინისტრის განცხადებას და დავწუხოთ. კაში სამუშაო ვიზიტით და მე მინდა გამოვეხმაურო ბოლოდროინდელ განვითარებულ მოვლენებს, ფაქტებს, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტროს უკავშირდება. პირველ რიგში მე უდიდეს მსუხარებას გამოთქვამ დემონსტრუას გარდაცვალების გამო. ჩემი პრინციპული პოზიციაა რომ კანონის წინაშე ყველა თანაბრად აგებს პასუხს. კანონის წინაშე ყველა თანასწორია. როგორც ჩვეულებრივი მოქალაქეები, ასევე ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, თანამდებობის პირების ოჯახის წევრები, თუ სამართალდამცველთა მხრიდან ნებისმიერი გადასტომის ფაქტი გამოიკვეთება, ჩვენ არავის დავაფარებთ ხელს და რეაგირება არის და ყოველთვის იქნება ადეკვატური. ჩვენი ვალია გამოვავლინოთ ნებისმიერი კონკრეტული შემთხვევა, რათა ამან არ მიიღოს სისტემური ხასიათი. პასუხისმგებლობა კონკრეტულ გადასტომაზე ეკისრება კონკრეტულ პირს. ის რომ ამან სისტემური ხასიათი არ მიიღოს და ტენდენციად არ იქცეს, ეს უკვე ჩვენი პასუხისმგებლობაა. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დავიცავ ყველა მართალ პოლიციელს და არ დავუშვებ, რომ ერთეული შემთხვევების გამო პოლიციელთა კორპუს შეურაცხყოფას აყენებდნენ და მოხდეს კეთილსინდისიერი სამართალდამცველების დემოტივაცია, რაც პირდაპირ პროპორციულად აისახება ჩვენი უსაფრთხოების ხარისხზე. ჩვენ სისტემაში 40000 პოლიციელამდე მუშაობს, მათი აბსოლუტური უმრავლესობა თავისი ქვეყნის პატრიოტი და პროფესიონალი არის. ეს ადამიანები თქვენი ოჯახების, თქვენი შვილების უსაფრთხოების სადარაჯოზე დგანან 24 საათის განმავლობაში. ამიტომ მოუწოდებ ყველას ნებისმიერი განცხადების გაკეთებისას, ნუ მიაყენებთ ჩრდილს თელ ინსტიტუტს, რადგან თქვენი პოლიცია იმსახურებს პატივისცემას. ხაზგასმით ვაცხადებ, სისტემა როგორც არასდროს ორიენტირებულია საზოგადოების უსაფრთხოებაზე. მე ამას სრული პასუხისმგებლობით ვამბობ.
ხოლო პოლიციელი ჩემთვის იყო და არის გმირი. შესაძლოა ამ ფრაზის გამო ოპონენტებმა ოპონირება გაგვიწიონ კონკრეტული შემთხვევების ან შესაძლო გადაცდომების მოშველიებით, მაგრამ უდიდეს შეცდომად მიმაჩნია ერთეული შემთხვევების განზოგადება მთელი შინაგან საქმეთა სამინისტროს მასშტაბით. ადამიანებმა, რომლებიც შეგნებულად უტევენ ამ ინსტიტუტს, ძალიან კარგად იციან, რომ პოლიცია ქვეყნის უსაფრთხოების ფუნდამენტია და მისი დაკნინება შეასუსტებს თავად ქვეყანას. აქვე მინდა გავამახვილო ყურადღება ბოლო პერიოდის განმავლობაში თბილისში მომხდარ რამოდენიმე კრიმინალურ ფაქტზე. თავად ხედავთ, რომ თითქმის ყველა დანაშაული უმოკლეს დროში იხსნება. ცხელ კვალზე გაიხსნა ეს დანაშაულებიც. თუმცა საპოლიციო საქმიანობაში არანაკლებ მნიშვნელოვანია პრევენცია და აქ საზოგადოების განწყობას, მის თანამშრომლობასა და მაღალ მოქალაქეობრივ პასუხისგებლობას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ უნდა გავაკეთოთ გააზრებული არჩევანი, უნდა გადავწყვიტოთ. გვინდა პოტენციური დამნაშავების, ინსინუაციების დაქვემდებარება და მათი თამაშის პირობების მიღება, თუ ჩვენი პოლიციელებისათვის და შესაბამისად უსაფრთხოებისათვის ხარდაჭერა. გარდა ამისა, ჩვენ წინ ახლა მნიშვნელოვანი გამოწვევაა. ჩვენ უნდა შევძლოთ მოახლოებული არჩევნების სამართლიან, მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ჩატარება. მესმის რომ წინა საარჩევნო კამპანიის პოლიტიკური ნებათა ამ პოლიტიკურ ბატალიებში საკუთარი პოლიციელების ჩარევას, ვერავინ მოახერხებს მათ დისკრედიტირებას. პოლიცია არის აპოლიტიკური უწყება. ჩვენ ვართ საქართველოს და მისი ყველა მოქალაქის პოლიციელები, მაგრამ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ თქვენი უსაფრთხოება ამ პოლიტიკური პროცესების მიმდინარეობისას. ამდენად ხაზგასმით ვაცხადებ. პირადად მე და შინაგან საქმეთა სამინისტროს მთელი შემადგენლობა არ დაუშვებთ ნებისმიერი დესტაბილიზაციის მცდელობას. ძალადობის ნებისმიერი გამოვლენა დაუყოვნებლივ იქნება აღკვეთილი, რომელი მხრიდანაც არ უნდა მოდიოდეს ის. შინაგან საქმეთა სამინისტრო იმოქმედებს კანონის სრული დაცვით. ჩვენ ვაგრძელებთ დაუნდობელ ბრძოლას სამართალდარღვევების და კრიმინალების წინააღმდეგ. ეს არის ბრძოლა თქვენი და თქვენი ოჯახების უსაფრთხოებისთვის და ამ ბრძოლაში პოლიცია უკომპრომისო იქნება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე ერთი წამით დავაცალოთ ერთმანეთს რა. თქვენ კითხვასთან დაკავშირებით, არც ერთი კრიმინალური ავტორიტეტი საზღვარზე არ გადმოსულა. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ამას. ხოლო რაც შეეხება თქვენს კითხვას კალაძესთან დაკავშირებით, მე ფიქრობ სასაცილოა უბრალოდ ამ კითხვაზე პასუხის გასცემაც არ მსურს. რამზანეთ? მიმდინარეობს გამოძიება და გამოძიების ინტერესებიდან წინასწარ მე ვერაფერს ვერ გეტყვით. ბატონო? დავაცადოთ ერთმანეთს. თევზაძის მიმალვა რაშუაში არის სამხარეოს პოლიციის უფროსის არმესთვის. არა. არა. თავ შევიკავებ ამ კითხვაზე პასუხის გასცემას. მათთვის ყველაფერი გაყალბებულია ამ ქვეყანაში. მე უბრალოდ სტატისტიკას მოგიყვანთ, ძალიან მარტივ სტატისტიკას მოგიყვანთ. კიდე შეგახსენებთ, რომ დაუბრუნდი გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკიდან მარტო ბერლინის მასშტაბით და ერთ წელიწადში ფიქსირდება
ნახევარი მილიონი დანაშაული. ჩვენ თვალყურსვადევნებთ პირდაპირ ეთერში შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი მღებრიშვილის პრესკონფერენციას, მაგრამ რამდენიმე აქცენტი გააკეთა ამ ბრიფინგზე. ერთი, რომ დემუსტურუას ფაქტთან დაკავშირებით ისაუბრა, მწუხარება გამოთქვა მომხდარის გამო, თქვა, რომ პრინციპული პოზიცია აქვს, რომ ყველა თანაბრად უნდა აგებდეს პასუხს კანონის წინაშე, თუმცა აქვე სთხოვა ყველას, ვინც აკეთებს განცხადებებს მსგავს თემებთან დაკავშირებით, გაუფრთხილდნენ პოლიციელის იმიჯს და შეიკავონ მთელი სისტემის დადანაშაულებისგან და ამ კონკრეტული ტიპის ფაქტების გამოსვლისგან მთელ სისტემაზე. ასევე მან ისაუბრა თბილისში მომხდარ რამდენიმე კრიმინალურ შემთხვევასთან დაკავშირებით და პოლიციის პოზიტივად ჩათვალა ის, რომ ყველა დანაშაული უმოკლეს დროში, თითქმის ყველა დანაშაული გაიხსნა ცხელკვალზე. ასევე მან მოქალაქეებს ხო მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდონ და მონაწილეობა მიიღონ მსგავსი ფაქტების პრევენციაში პოლიციასთან ერთად. მოდი ჩვენ გადმოვინაცვლოთ ისევ სტუდიაში და მინდა რომ ქალბატონ სევდიასთან გადავიდე ერთი კონკრეტული ფრაგმენტით. არ დაუშვებთ ნებისმიერ დესტაბილიზაციის მცდელობას. ეს იყო შინაგან საქმეთა მინისტრის ერთი კონკრეტული გზავნილი, რომელი მხრიდანაც არ უნდა მოდიოდეს ის. მე გუშინ მოვისმინე ჩვენ საზოგადოებასთან ერთად, ასევე თქვენც ალბათ, რამდენიმე განცხადება, რომ ნაციონალური მოძრაობა გეგმავს დესტაბილიზაციის კონკრეტულ ფაქტებს. იგივე კალაძეს ჰქონდა მსგავსი განცხადება, რომ მზადდება ჯგუფები, რომლებიც შევლენ საარჩევნო შეხვედრებზე, იქ იქნება არეულობები. ბიძა ივანიშვილმაც თქვა ამის შესახებ, რომ აყირავებას ცდილობს სიტუაციის ეს მისი ფრაზა მიხეილ სააკაშვილი. მიიღეთ თუ არა ეს რაღაცნაირად თქვენ დამატებით გაფრთხილებას უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის მხრიდან, ეს გეხებოდა თუ არა თქვენ? დირექტორი მინდა მწუხარება გამოთქვა იმის გამო, რომ ეს ჩვენი შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც ესე იშვიათად ჩანს და უფრო მეტ ცეტყობას საზღვარგარეთ დადის და ჩანს, რომ ცუდი ადამიანი არ არის, ესეთი უსუსური გამოვიდა და არაფრის მთქმელი გამოსვლა ჰქონდა. ქონდა გამზადებული მესიჯები მიწოდებული, ცდილობდა რომ კაცი ტონით ეთქვა, რომ არ დაუშვებს, არ დაუშვებს დემონსტრაციაზე. ძალიან ნაკლები თანაგრძნობა მოვისმინე მე აქ და იმაზე, რომ ვინც მიიყვანა თვითმკვლელობამდე წამების გზით ეს ადამიანი, როგორ ეს ნაკლებია გიგვლიაზე, ქემაიც თვითონ იძალადეს და თვითონ დამნაშავეები იყვნენ და ეს ისე გაუმწარებიათ, ეს საცოდავი, რომ თვითონ კიდევ სოდვაც ჩაიდინა და მოიწრაფა სიცოცხლე. ასე რომ თუ ლაპარაკია პოლიციელების მხრიდან უმსგავსო საქციელზე, სწორედ ამას უნდა მიძღვნოთ. აი, უსუსური რატომ იყო თქვენ? მეტ კრიტიკას ელოდით იმ კონკრეტულ პოლიციელის მიმართ? უსუსური, რა თქმა უნდა, და უსუსური იყო, იმიტომ რომ ლაპარაკობს პოლიციელის მუნდირის დაცვაზე იმ ხელისუფლების ნაწილი მინისტრი, სადაც პოლიციელების ცემისთვის და დასისხლიანებისთვის ასილარით აჯარიმებენ, სადაც პოლიციელებს კლავენ, სადაც ისეთი ამინდი შეიქმნა, რომ პოლიციელები, რომლებიც თავის დროზე თავიანთ მოვალეობას ასრულებდნენ და ამ დროს კონდათ შეცნობა თუ კონდათ დანაშაული, ეს გადატანილი იქნა მთლიანად სხვა პოლიციელებზე და ასეთ შემთხვევაში დაცვა ღებრიშვილისგან კი არ ამხელისუფლებისგან ეს გამოსვლა შეიძლება ასე თქოს ქავტო მანისგან რაღაც მსგავსი რეაქცია მოვის მე, თუმცა ბატონ ნიკაშვილი რა შეიძლება შეიძლება ჯერ დამთავრებული არ შეიძლება დასრულეთ იმ ხელისუფლებისგან, რომელიც თვითონ არიცავს თავის პოლიციელებს და თვითონ მის მუნდირის ღირსებას ლახავს, ეს არის სრულიად მიუღებელი და მას ჰქონდა დავალება, როგორც ჩანს მიღებული და როგორც ჩანს თვითონ არ არის ესეთი ადამიანი და უჭირდა ესეთი მუქარის ტონით ლაპარაკი, რას არ დაუშვებს, რასაც თვითონ ამზადებს ეს ხელისუფლება, იმას არ დაუშვებს. ამზადებს რას? დესტაბილიზაცია თვითონ ამზადებს ხელისუფლება მისთან იმ პირობებში, როდესაც ხელისუფლების რეიტინგი არის მუდმივად ვარდნადი და მუდმივად ქვემოთ მიდის და ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც აბრალებენ დესტაბილიზაციის მცდელობას, ზუსტად მშვიდობიანი არჩევნები აწყობს, იმიტომ რომ მისი რეიტინგი არის მზარდი და აქედან გამომდინარე მას არ აწყობს. ასეთ შემთხვევაში სწორედ მათ აწყობს და გუშინაც მოვისმინეთ ჩვენ ახლა ეს პოლიტიკური პირისაგან, ეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრ მას გააკრიტიკა და მართლაც სამარცხვინო იყო, მითუმეტეს კომენტარი იყო ესეთ, რომელიც მხოლოდ წავიკითხე, რომ აიო სანდრას შეხვედრაზე რაც მოხდა ამას გულისხმობდაო. ესე იგი ჩვენ საკუთარ შეხვედრებზე ჩვენ თურმე დესტაბილიზაციისთვის მოვიყვანთ ვიღაცას და ვაძახებინებთ, მაგრამ თქვენ ეს უსაფუძლო და არც მიგიღიათ საკუთარ თავზე, რომ თქვენ და გაგაგა
Давам та
ვამთავრებ, დავამთავრებ, ჩვენ ვითხოვთ მინისტრისგან, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის, ჯერ ერთი მე მამუკა მიქაუტაძის საქმემი და საზოგადოებას გავახსენო, ადამიანი, რომელსაც თბილისის ზღვაზე თავი ჩამოიხჩო ანალოგიური შემდეგ, როდესაც მეგობარზე დააწერინეს, რომ ის დამნაშავე იყო. ეს ფაქტი მოხდა რამდენიმე წლის წინ თბილისში. სისტემური ხასიათი არ მიუღია, მაგრამ ჩვენ ვითხოვთ მინისტრისგან, რომ სამტრედიის პოლიციასთან მიმართებაში გავიგოთ რა ხდება, რა ზომები მიიღეს, იმიტომ რომ სამტრედიის პოლიციამ რა თქმა უნდა იმოქმედა იმ პრინციპით, რომ არ დახია თავისი მეგობრის ტყავი და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს ადამიანი გაქცეულიყო. მე ვიცი რომ არსებობს, თქვენ იურისტი ხართ, მე არა ვარ, მაგრამ მე ვიცი რომ არსებობს საშუალებები, რომ ადამიანი, რომელზეც ეჭვი არის, ელემენტარულად ან თავდებობით გამოუშვა და შემდეგ ვიღაცა თავდები იყოს, ან შინაპატიმრობაში ამყოფო. ეს რომ გაგექცეს ადამიანი არის ერთმნიშვნელოვნად პოლიციის მხრიდან ხელის შეწყობა და მე ველოდი მინისტრისგან აი ამ ფაქტზე რეაგირებას. იმიტომ რომ ეს მაგალითი, რომ დღეს გოდერძი თევზაძე წასულია და პასუხს ვერ აგებს და არც ვიცი ჩვენ როდის დაიჭერენ, დაიჭერენა ბარა, ძალიან ისეთი სიტყვაა. ეს არის წამახალისებელი სხვა ბევრი პოლიციის. ეს ამასობაში გარდაცვლის დედას კიდევ მიაღენეს ფიზიკურ. აი როდესაც შედიხარ სასამართლოში და კონკრეტული მტკიცებულება არა გაქვს, აკვეთი ღონისძიების შეფარდება ვერ მოხდებოდა. ის რომ ეს დოკუმენტი იყო, ამას ექსპერტიზა ჭირდებოდა. და აი ერთი მინდა შევეხო კიდევ, რომ აი რა ნაციონალური მოძრაობა არ არის პროვოკაციაზე წამსვლელი. გავიხსენოთ ხალხო 2008 წლის არჩევნების წინ ხურჩაში ვინააფეთქა ავტობუსი და ამაზე არის გამამტყუნებელი განაჩენი. როდესაც პოლიციელის იმიჯზე და ამ ინსტიტუტის რღვევაზეა საუბარი, გავიხსენოთ კარბელაშვილის ფაქტი, როდესაც ადამიანმა გამოვიდა სახალხო, თქვა რომ პოლიცია მიძალა და ჩემზეო, შემომახიეს ტანზეო და რომ არა ის ჩანაწერი, რომელიც პოლიციელებს აქვს ეს ჩანაწერი, 8 საათამდე თუ 6 საათამდე მიდიოდა ესე სიუჟეტი რუსთავი 2-ზე, რომ აი პოლიციელი პარლამენტარებს აღარიდებს და მეორე ბოდიშების მოხდა მოუწია კარბელაშვილს, როდესაც გავიდა ეს ფირები. ძალიან ცუდი ფაქტია ის, რაც მოხდა იმ პიროვნებასთან დაკავშირებით სამტრედიაში, მაგრამ არავინ არაფარებს პოლიციელს, კიდევ თქვენ უნდა ვერც დააფარებს და ნუ შევადარებთ ეხა გირგულიანის ფაქტს ამ ფაქტს, იმიტომ რომ იცით რაშია საქმე, მაშინ ხელისუფლება როგორ მოიქცა, კარგად დავინახე ჩვენ და ეხლა ანალოგიურად ესეთი ქმედებები არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოება თუ კი ერთი რამე მინდა ვთქვა, თუ სახელმწიფოს რღვევა დაიწყება აი ამ ინსტიტუტების დაშლით, ამ ქვეყანაში განმეორდება ის აუბედიტი და ცუდი პერიოდი, რომელიც იქნება. არ ვიცი საიდან დაიწყო, მაგრამ ალბათ უმჯობესია რომ დაიწყო იქიდან, რაზედაც იყო შეშფოთება მინისტრის მხრიდან, რომ ქვეყანაში შეიძლება იყოს დესტაბილიზაცია. რა თქმა უნდა, ამას მე ვეთანხმები, რომ ეს შეიძლება გარდაუვალი აუცილებლობაც იყოს არჩევნების დროს, იმიტომ რომ მათ თავარ ოპოზიციურად ძალად გამოაცხადეს ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში მოსვლის მომენტიდან, უბრალოდ როგორც კი გადაწყვიტა, რომ სულაც აიღო ძალაუფლება, მაშინვე ისწავიდა მხოლოდ კონსტიტუციის კანონის იგნორირებით სახელმწიფო გადატრიალებით. ანუ ეს ადამიანები არიან მიჩვეული სწორედ კანონის დარღვევით ხელისუფლებაში მოსვლა, კანონის დარღვევით ხელისუფლების მართვა და იმ რეჟიმის დამყარება, რომელსაც ჩვენ 9 წლის მანძილზე ვაფასებდით და ვიბრძოდით ამ რეჟიმის შესაცვლელად. ამიტომ რა თქმა უნდა ესეთი ძალა იქნება სახიფათო საშიში საზოგადოებისთვის, კიდევ უფრო საშიში ვიდრე ხელისუფლებისთვის და აქედან გამომდინარე მისი პასუხისგებლობა ხელისუფლების, რომ ის სისტემური დანაშაულებები, რომელიც იყო, მათ არ შეაფასეს, ამაზე არ დააყენეს არანაირი განაჩენები და დღეს, როდესაც საუბარია, რომ იმ პოლიციელმა დააშავა, ის პოლიციელსაც იცით რისი განცდა აქვს, რომ ჩემზე უარესად რომ დააშავეს სხვებმა, იმათ მა რითი აგეს პასუხი და რა მოთხოვა დღევანდელმა ხელისუფლებამ? წინა ხელისუფლებამ რაც გააკეთა, ნუ ჩვენ იმათზე როგორც კრიმინალებზე ხომ აღარ საუბრობთ? ჩვენ საუბრობთ ხელისუფლებამ, დღევანდელმა ქართულმა უცნებამ რა გააკეთა იმ კრიმინალების წინააღმდეგ, რომელებიც 9 წლის განმავლობაში ადამიანებს ხოცავდნენ, აწამებდნენ და უამრავ დაუშვეს ის შესაძლებლობა, რასაც ახლა თავად საუბრობენ. როდესაც შენ აძლევ მაგალითს, ყველაფერი არის ხალხი არის მაგალითი, ეხა როდესაც მინისტრი იძახის რომ პატივი ეცეთ პოლიციას, რომ ეხა განცხადებით პატივს ვერცემ ვერანაირად, მან უნდა დაბადოს ეს პატივისცემა, მან უნდა დაბადოს სიყვარული და ინგლისში კანონი არსებობს, რომ პოლიციაზე არ შეიძლება საჩუქრის და რაღაცის მიცემა და ინგლისელები დღესასწაულებზე რასაკეთე განსაკუთრებით ერთი 5-6 წლის განმავლობაში ჩუმად ღამე კალათებში აგროვებდნენ საჩუქრებს და სახლებთან მიქონდათ პოლიციელებს, თუმცა ამას ხელისუფლება გრძელავდა, კანონი გრძელავდა, მაგრამ იმ ხელა პატივისცემა ჰქონდათ პოლიციის მხრი მიმართ. ეს პოლიციამ უნდა გააჩინოს საზოგადოებაში, თორე მინისტრი იტყვის ამას, პრემიერ-მინისტრი კი არა,
პატრიარქმაც რომ თქვას რომ რა თქმა უნდა ამას არ ველი პატივი ეცეთ პოლიციასო თუ საზოგადოება მარი გრძნო ეს დამოკიდებულება ვერანაირი მოწოდება ამას ვერ უზრუნველყოფს აქედან გამომდინარე თავარი არის რომ დღეს ვინაიდან დღეს სამართლებრივად სამართლიანობის აღდგენის კუთხით არაფერი არ მოხდა ეს კრიმინოგენული სიტუაციები კიდე უფრო გახშირდება მანამ სანამ ხელისუფლება არ მიხვდება იმას რომ გერმანელები იყვნენ ის ცივილიზებული ადამიანები რომლებმაც გადადგეს ეს ნაბიჯი არა იმისთვის რომ ისინი იყვნენ ბოროტმოქმედები და ვინმე დაესაჯათ იმიტომ რომ ქვეყანა განვითარებული იყო სანამ ეს პრეცედენტი არ მოხდება მანამ და მუდმივად იქნება კრიმინოგენული გარემო კრიმინოგენული გარემო არის ახალისებული იმიტომ რომ იმადა ნებისმიერმა პოლიციამ რა თქმა უნდა ნებისმიერმა პოლიციამ ისის რომ აგერ რასაც ლაპარაკობდნენ ორი გვამი მომიტანე ხუთი გვამი მომიტანე ქუჩებში ჩავხოცე და არაფერი არ მოხდა ამის მე აქედან გამომდინარე გერმანელები და მაშინ სხვადასხვა ამერიკელები იყვნენ ამის ინიციატორები დღეს ლაპარაკობენ ამერიკელები იყვნენ უზარმაზარი ეკრანები დადგეს და მთელ სოფლიოს აყურებინებდნენ რას აკეთებდნენ ფაშისტები იმიტომ რომ მათაც შეეხო ეს ეს რო ყოფილიყო მხოლოდ გერმანიაში და ეს ფაშიზმი რო გერმანიას არ გაცილებოდა კაცმა არის ის ასევე რა შეფასებას მიეცებდა დასავლეთი მაგრამ მათ რო შეეხო მაშინ მიხვდნენ რომ ეს უნდა ყოფილიყო საყოველთაო ის რაც არ გააკეთა დღეს ქართულმა ოცნებამ დღევანდელმა ხელისუფლებამ მას ის ბუმერანგივით შემოუბრუნდება სამწუხარო ის არის ამას ჩვენ აი ქავდომანა დაეთანხმებოდით ლოგიკის რომელიმე ნაწილში ქავდომანა აი ცით ნანამ განავრცო ის რაც მე ვთქვი იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს ყველა ასეთ სიტუაციაში საგანგებო ზომები მიღებული და აღიკვეთოს რომ შემდეგში ყველამ დაინახოს რომ ეს დაუჯელი არ დარჩება ჩვენ დავინახეთ რომ ამ ადამიანს მისცეს გაქცევის საშუალება და მისცეს მიზანმიმართულად აქ ორი აზრი არ არის რა თქმა უნდა რაც შეეხება დესტაბილიზაციას ნინო იცით ნანამ აპატია ჩაგაგო მარტო გაქცევა კი არ არის ამ პოლიციელის პრობლემა რომ ჩაიდინა ის პრობლემა რა თქმა უნდა ჩაიდინა იმიტომ რომ ამის ხელი დააყარეს ეს ხელისუფლება და მისცეს საშუალება იმისა რა თქმა უნდა ბუნებრივია და დამეთანხმებით იმაშიც რომ შეიძლება და ელემენტურად შინა პატიმრობა ქონოდა ამ ადამიანს და არ მიიღო თქვა რაღაცეთი ღონისძიების სახით წინასწარ რა თქმა უნდა რა შეიძლება დესტაბილიზაციას იცით მე ნამდვილად ვერ ვიტყვი რომ ნაციონალური მოძრაობის გნებავთ ეწყინოს ქალბატონ სევდიას ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გამიკვირდება რომ მათ ამარჩევნების წინ რაღაცა დესტაბილიზაცია ჩაიდინონ იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი დადგმული არა მოტივიც არსებობს ქალბატონ სევდია ძალიან ბევრი დადგმული სპექტაკლი გვინახავს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან როდესაც ჩვენ ოპოზიციაში ვიყავით გვინახავს ადამიანების თვის იარაღის ჩადება ნარკოტიკის ჩადება მაგათა ჩვენს თავმჯდომარეს არა ჩვენს თავმჯდომარეს სწორედ იმიტომ რომ ის ვერანაირად ვერ დაიმორჩილეს ვერც გადაიბირეს და ვერ გააჩერეს ჩაუდეს იარაღი ნარკოტიკი და ეს საქმე გაერომდე იყო ლამის მისული ხო არ გამიკურდება მაგრამ მე როგორც მოქალაქეს როგორც პოლიტიკოს მიმაჩნია რომ თავიდან ბოლომდე ეს უნდა იყოს ხელისუფლების პასუხისგებლობა ჩვენ დღეს ყავს ხელისუფლება რომელიც აირჩია ხალხმა და რომელიც ვალდებულია რომ ნაციონალური მოძრაობის ნეიტრალიზებაც მოახდინოს თუ კი ვინმე სამის სურვილი ექნება იმის ნეიტრალიზებაც მოახდინოს და ქვეყანაში კი ბატონო თუ არ შეასრულებს მინისტრი დემოკრატიაში ასრულებს ამას მინისტრი ბუნებრივია ეს იქნება ძალიან ცუდი ქვეყნის სტრატეგია ყველა გზა რაც უკავშირდება რაღაცნაირად ნეგატივს მოდის მაინც ნაციონალური მოძრაობისკენ რომ წავიდეთ ეს მახარებს თქვენ იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ყველა ეშინი ამ პოლიტიკურ ძალის ну რა თქმა უნდა ეს ახლა ხერხი არის პოლიტიკური იმიტომ რომ ხერხი არის რომ ყველაფერი უნდა დააბრალო მტერს საქმე ის არის რომ ეს არის სწორედ იმიტომ რომ ეს პოლიტიკური ძალა არსებობს მას აქვს სიცოცხლის უნარიანობა ყველა მიცის მე ხა დავდივარ მოქალაქეებს ხვდები და უკვე 2000-მდე ადამიანს პირადად შევხვდი რომ საქმის გამკეთებელი და ამ ქვეყნის წინ წამყვანი ძალა ეს არის რა თქმა უნდა სხვა გზა არ არის რა სპექტაკლებზე ელაპარაკე ახლა კიდევ შედევრს ელოდება ეს ქვეყანა რომ რაღაც შედევრი გამოვიდეს ხაინდრავასი და ეს ფაქტებად მიაწოდონ ადამიანებს მისი ფანტაზიის ნაყოფი სამწუხაროდ არავინ გადაიღო მის მიერ არც ავტობუსის ჩაცხრილვა მეტეხის ხიზზე ზვიადის გაქცევის დროს არც აფხაზეთში რას ძარცვალს ჩადიოდა არც მისი ნარკოტიკული ასე ვთქვათ რაღაც ამას არავინ არა, გთხოვდით რომ არა, მე მინდა გითხრათ ის რაც არავინ გადაიღო მეთქი, ხო? არავინ გადაიღო, ვერ მოგდებ, არა, ზუსტად აი ამიტომ არ ვიცი. ამიტომ ნუ დიახ, ასევე შეიძლება ზუსტად ასევე სრულ ფილმის გადაღება. ხო, ეხლა თქვენ ამბობთ, აქედან გამომდინარე, გახდებოდა ციხეებში. შეიძლება მე არა, როცა რომ ამით შეურაცხყოფას აყენებთ იმ ადამიანებს, ვინც არის ერთი გაუპატიურებული ადამიანი მანახეთ, რომელმაც შეიძლება ის არის იურისტი ზანდოვია, როგორ აი როგორ იძახით მაგას რომ ერთი მანახეთ, ბო, აპირონებ. ერთადერთი არქანია იყო რომელ
Процес рад залиен дидим нешто лоби се матаребели а упросол таа марчење процес тој се израцкдеба. Мајнамде, арчење бамде, да арм ход ми здрес, а серам чуен максимално речеги цократи, маширам и фамире були арчевани скаке тебе бис шеса злебло баконде. Ти дима лоба студи истом рабска во тоа не смане на чрбиас, не на кака баде се одиографелис, батон Николас Мичаван, а за шеопта бит хвал друга се на хамис.